იმედია, რომ მოგშორდება ოდესმე პანდემია და სულ სპექტაკლები და სულ კონცერტის ხასიათზე ვიქნებით. Ну, ამ ტემპები თუ წავალთ, როგორც ევროპული გამოცემები ვარაუდობენ, ეს მოხდება 2023-ში საქართველოში. ხო, საქართველოში ეპიციტუაცია სამწუხაროდ თითიდღე უარესდება. გუშინ ბოლო კვირების რეკორდული მაჩვენებელი 2616 ინფიცირების შემთხვევა აღირიცხა. თბილისის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 205 შემთხვევა აჭარაში გამოვლინდა. რა ხდება რეგიონში ტურისტული სეზონის პიკში? ყველა კითხვაზე ახლა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის მინისტრი ნინო ნიჟარაძე ბათუმიდან გვიპასუხებს. ქალბატონ ნინო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ქალბატონ ნინო, დღევანდელ მონაცემებზე ხო ვერ გვეტყვით, რამეს შეიცვალა თუ ჯერ არ გაქვთ? აჭარას გულისხმობთ, რა თქმა უნდა. ინფორმაცია. დიახ, აჭარაში გასული 24 საათის განმავლობაში 202 ახალი შემთხვევა ჰქონდა, ანუ პრაქტიკულად იგივე რაც გასულ დღეღამეში. საკმაოდ დაძაბულია ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გასულ პერიოდთან შედარებით. დაინფიცირების პროცენტული მაჩვენებელი გაცდა უკვე 3%. აქედან გამომდინარე, უკვე არის ძალიან სერიოზული სიტუაცია მომდევნო დღეების პროგნოზთან მიმართებაში. ასევე მობილიზებულია საწოლ ფონდი, ჰოსპიტალური პაციენტების რაოდენობა თითქმის სულ დაფიქსირებულ აქტიურ შემთხვევებში გახოთ 25%, 260-მდე ჰოსპიტალური პაციენტია დილის ინფორმაციით. და აქვე დავძენ, რომ სამედიცინო სისტემა ჯერჯერობით და რა თქმა უნდა მომავალი პერიოდის პროგნოზთან მიმართებაში ცრულად მზადყოფნაშია, როგორც COVID ინფიცირებულთა მართვის თვალსაზრისით, მაგრამ განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა ვაქცინაციის პროცესს, ვინაიდან ჩვენი თითოეული გამოსვლა იქნება თუ მოსახლეობისათვის მიმართო უნდა იწყებოდეს ვაქცინაციის მნიშვნელობის გააზრებით და შეხსენებით. ჩვენი სისტემა მზად არის ყოველდღიურად დაახლოებით 2500 აცრის ადმინისტრირებისათვის, მაგრამ ეს რაოდენობა დღევანდელ რეალობაში გახლავთ 1000-დან 1300-ის ფარგლებში, რაც არ არის რა თქმა უნდა სახარბიელო. ამიტომ ყოველას ვთხოვთ ერთადერთი თავდაცვის საშუალება სწორედ ვაქცინაცია, 28 ამცრელი ბრიგადა და 13 სამედიცინო დაწესებულება გახლავთ მობილიზებული მუნიციპალიტეტების მიხედვით და ძირითადად ქალაქ ბათუმშიც ასევე. ამიტომ ყველას მიუმართავთ, მიუხედავად იმისა, აქვთ თუ არა ჯავშანი, მომართონ დაწესებულებებს და ადგილზე გაუწევენ მათ ამცრელებს. ქალბატონ ნინო, იმ პირობებში, როდესაც ქვეყნის მასშტაბით მოხსნილია ყველანაირი შეზღუდვა, მაგრამ ზღვა და დასვენება, ბევრი ტურისტი და ასე შემდეგ ართულებს, რა თქმა უნდა, აი ამ პირობებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ძირითადი მიზეზი ამ რთული ეპიდვითარების? მოდით მარტო აჭარის რეგიონზე ვისაუბროთ. რა არის მიზეზი? არიცავენ გარკვეულ დადგენილ ნორმებს, თუ მხოლოდ ეს არის მიზეზი იმისა, რომ იქ დაბალია მაჩვენებელი და უშუალოდ აცრის? არა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის წესების უგულვებელყოფა. მოსახლეობის რაოდენობა დამსვენებლების ხარჯზეც ასევე გაზრდილია ჩვენს რეგიონში და პრაქტიკულად ახლა რასაც უყურებთ ქალაქში, წესების უსაფრთხოების წესების დაცვა არის თითქმის უგულვებელყოფილი, განსაკუთრებით მოქალაქეების მხრიდან. ადგილი აქვს სოციალური წვეულებების, ფართე მასშტაბიანი წვეულებების მოწყობას, რაც გახლავთ ძირითადი მაინც რისკ ფაქტორი, ეს გახლავთ ქორწილები, რასაც მოსდევს შემდეგ სხვადასხვა კლასტერები. ამიტომ თუ კი თითოეული მოქალაქე გაითავისებს, რომ ეს მხოლოდ არ უნდა იყოს კონტროლზე და მის ადმინისტრირებაზე და ამას უნდა ვაკეთებდეთ ჩვენი და ჩვენი ოჯახის წევრების ჯანმრთელობის საფასურად, აუცილებელია გავიაზროთ ეს ყველაფერი. უარი თქვა სოციალურ წვეულებებზე, ვატაროთ ნიღაბი დახო რუსიურცეებში და რაც ყველაზე მთავარია, თითეული ბიზნეს საქმიანობის მიმართულებით გატარდეს პროტოკოლით გაწერილი ყველა წესი, რაც არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი. თუმცა ეს წესების, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი კი გასაგებია, თუმცა მოქალაქეები არიცავენ ამ წესებს, მითუმეტეს ბათუმში. ჩვენ სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი მსგავსი შინაარსის განცხადება წავიკითხეთ. იგივე ტაქსით მგზავრობისას, მაგალითად, ტაქსისტს გაუშვია მგზავრი, იმიტომ რომ მოსთხოვა მგზავრმა ნიღბის გაკეთება. იგივე რესტორნებში
ღია სივრცეებში, მე გულისხმობ უკვე კაფეებში, სადაც ძალიან ახლოს არის მაგიდები განთავსებული. ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი ვინ არის? ზედამხედველობის სამსახური რამდენად კარგად მუშაობს და რამდენად აკონტროლებს ამ ვითარებას? იმიტომ რომ გასაგებია, მობილობა დიდი და ტურისტები ჩადიან, როგორც შიდა ტურიზმი, ასევე უცხოელი ტურისტები ჩამოდიან მაგალითად ისეთი ქვეყნები და საეჭო ქვეყნებს რომ ვეძახით, სადაც იყიდება PCR ტესტის პასუხები და მსგავსი საბუთები. რამდენად აკონტროლებს ამ ყველაფერს ზედამხედველობის სამსახური, რომელიც თქვენთან აჭარაში ფუნქციონირებს და თქვენი უწყებას, რა თქმა უნდა. გარდა ზედამხედველობის სამსახურისა, არსებობს რა თქმა უნდა სხვა უწყებები, რომლებიც ამ პასუხისმგებლობას ინაწილებენ, მაგრამ დამეთანხმებით მხოლოდ ეს ვალდებულება და პასუხისმგებლობა მხოლოდ სახელმწიფოს მიმართულებით არ შეიძლება მოდიოდეს, ვინაიდან პრაქტიკულად შეუძლებელია თითოეული მოქალაქის ან თითოეული ბიზნეს ოპერატორის წესების დაცვა კონტროლირდებოდეს და ამას მკაცრი ხასიათი და ინტენსიური ხასიათი ჰქონდეს. თუმცა როგორც გუშინდელ საბჭოზე დაანონსდა და უკვე განცხადებაც გაკეთდა, კონტროლის ადმინისტრებას ექნება მკაცრი ხასიათი და აუცილებლად ის რისკები, რაც დღევანდელ მდგომარეობაში პრაქტიკულად არსებობს და არის გაურმაგებული, აუცილებლად მოხდება თითოეული მიმართულების კონტროლი და წესების დაცვა. რა თქმა უნდა, მიმდინარეობს, მაგრამ არაინდენად ინტენსიურად მიმდინარეობდა, როგორც უნდა ყოფილიყო. ფაქტია, ქალბატონ ნინო, რომ ინტენსიურად არ მიმდინარეობს, იმიტომ რომ ეს 1 და 2 განცხადება არ არის, სოციალური აჭრელებულია და ჩვენც ვიყავით ხო ბათუმში და ნახეთ და უკვე სრულ ეკარგება ძალიან ბევრს, რომ წავიდეს შავი ზღვის პირა რეგიონში, ანუ სტატუსი წავიკითხე მსგავსი, რომ ერთმანეთს ადამიანები ეკითხებიან რა მდგომარეობაა და რო უყვებიან რა სიტუაციაა, პასუხია რომ უი, მაშინ აღარ ჩამოვალ. კი, ანუ სუპერმარკეტებში, აი ესეთ ადგილებშიც არავის ნიღაბი არ უკეთია. აი ამაზე კონტროლი მაინც რომ გამკაცრდეს, ხო არის შესაძლებელი, ხო უნდა იყოს. მატარებელზე რო არაფერი აღარ ვთქვათ. მატარებელზე რო არაფერი აღარ ვთქვათ, ხალბატონ ნინო, ეხლა თქვენ არ გეხებათ ალბათ, მაგრამ ნუ იქ საერთოდ უბედურება, არც ერთ ტურისტს პირბადე არ ქონია ჩემი თვალით ვნახე. გზავს. ანუ თქვენ გეგმა, თქვენი გეგმა რა არის, ვიდრე მაგალითად საბჭო მიიღებს გადაწყვეტილებას, ითქვა რომ შესაძლოა გახდეს ავადებული ისე ნიღბის ტარება, მაგრამ მანამდე ტურისტული სეზონია და ჩვენ გვახსოვს რომ სწორედ ბათუმში მომატებულია მიმბიცირების შემთხვევების გამო, მე მოხდა მთელი გარკვეული შეზღუდვების შემოღება ქვეყანაში. ანუ ისე რომ არ აღმოჩნდეთ ამ სიტუაციაში, რასაც საუბრობდით, პროგნოზირებენ ეს მოხდება შემოდგომაზე, მაგრამ ვაკეთებთ ამისთვის? ამისათვის აუცილებლად უნდა გამკაცრდეს კონტროლი. ჩვენ ვიცით ამის შესახებ და კონტროლის გამკაცრების ზომები უკვე მიღებულია, თუმცა აქვე გეტყვით, რომ დღევანდელი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გაცილებით მძიმეა, ვიდრე გასული წლის ამავე პერიოდში ჰქონდა. ამიტომ იმის გააზრება მოსახლეობისათვის უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადვილი არის უფრო უარეს მდგომარეობაში შევიდეთ, ვიდრე ეს ჩვენ გამოვიარეთ. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, კონტროლის გამკაცრების გზებს უკვე მიმართავს და ეს დაწყებულია. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ეს არ არის მხოლოდ სახელმწიფოს პასუხისმგებლობა, აუცილებელია თითოეული მოქალაქის დონემდე დავიდეს და თითოეული ბიზნეს ოპერატორის დონემდე. ჩვენ დღეს ვიცით, რომ იძულებით ვერაფერი ვერ გაკეთდება. პრაქტიკულად ქონდა ბევრი საჯარიმო სანქცია, საჯარიმო სანქციებზე უკვე აღარ ვთქვა არაფერი, იმიტომ რომ მოიხსნა ეს საჯარიმო სანქციებზე და სახადი, რა ძალიან ცუდი პრეცედენტი იყო ჩვენი აზრით. მოკლედ, ძალიან დიდი პირობებშიც იყოს რთული. რა თქმა უნდა, მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა არის გამწყვეტი ამ სიტუაციაში და იმედი გვაქვს, რომ ამ მოქალაქეობის პასუხისმგებლობა გამოიჩენენ ჩვენი მოქალაქეები. ჯანმრთელობა უნდა გისურვოთ, დიდი მადლობა უნდა დაგემშვიდობოთ. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის მინისტრი ნინო ნიჟარაძე იყო, ეგვერდებოდა ბათუმიდან. დიდი მადლობა ჯანდაცვის სამინისტრო, მინისტრი, მოადგილე, გოლი ვერაფერს ვერ ვიზამთ, თუ კი ჩვენი პასუხისმგებლობა არის. ანუ უმარტივესი რაღაცაა ვაქცინაცია პირბადე, დამთავრდა. ხო, ამ პირბადე ვაქცინაცია პირბადე, მინიმუმ პირბადე მაინც. ახლა უნდა ჩავ უკვე მოვისმინოთ ახალი ამბები, უყურებთ და უსმენთ ქრონიკას.